რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ რუსეთში აგენტად გამოცხადებულ პირებს, ანუ მათ, ვინც პუტინის რეჟიმის წინააღმდეგია, საქართველოს საზღვარზე არ უშვებენ. ნათქვამია ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის კვლევაში. კვლევის თანახმად, გავრცელებული პრაქტიკის მიხედვით, შინაგან საქმეთა სამინისტრო საქართველოში შემოშვებაზე უცხოელებს უარს ყოველგვარი დამატებითი ახსნა განმარტებისა და დაკონკრეტების გარეშე ეუბნება. ანგარიში წერია, რომ გასულ წელს საქართველოს საზღვრიდან 22,000-მდე ადამიანი გააბრუნეს. საზღვრის კვეთაზე ხშირ შემთხვევაში უარს ეუბნებიან აფრიკისა და სამხრეთ აზიის ქვეყნების მოქალაქეებს. მონაცემების შეგროვებისას არასამთავრობო ორგანიზაციამ გაარკვია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში არ არსებობს სრულყოფილი ბაზა იმის შესახებ, რამდენ ადამიანს ეთქვა უარი საზღვრის კვეთაზე და რა მიზეზით. მე-11 მუხლში არის გაწერილი შინაარსობრივი საფუძვლები, კონკრეტული საფუძვლები, რომელთა არსებობის დროსაც უცხოელ შეიძლება უარი ეთქვას საქართველოს შემოშვებაზე და ხელისუფლება უნდა იხელმძღვანელოს მხოლოდ და მხოლოდ ამ საფუძვლებით. და ყოველგვარი დაუსაბუთებელი და ბუნდოვანი და დისკრიმინაციული მიდგომები გამორიცხოს თავისი პრაქტიკიდან.